Nada más cuatro. Ევანდელე აქციის ძირითადი მიზანი არის ის, რომ არ არსებობს ვაკისპარკში რეალურად საზღვრები და ფაქტიურად ამისთვის მოვედით ამ ადგილას, რომ ნახოთ, რომ ეს ვაკისპარკია და წარმოსახვიდეთ წითელი ხაზის ადგილს. ამას არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ 45 წელს აშენდა ვაკისპარკი და იკავებდა ჰექტარებს და ეხა იკავებს ძალიან ცოტას. და ეს არის იმის დამამტკიცებელი, რომ ვაკისპარკი ყველაზე ჩვენია და ესეთი ფორმით ჩვენ გავაგრძელებთ აქ სიამოვნების მიღებას, ცხოვრებას და სოციალურ აქტივობას. ჩვენ ვართ მოსახლეები, რომლებსაც ბრძოლა კი არ გვინდა, ჩვენ გვინდა მშვიდა ცხოვრება, გვინდა სიამოვნების მიღება, პარკის ათვისება გვინდა სასიამოვნო აქტივობებით და ეს უნდა იყოს ყოველდღიური ცხოვრება და ეს არ უნდა იყოს რაღაცა კერძო ტერიტორიები, სადაც შეიძლება მარტო რაღაცა VIP კლიენტებმა იარონ. ეს პარკი ყველასია, პარკების კულტურა ჩვენთან მკვდარია ჯერჯერობით. არ არის პარკი, სადაც შეგიძლია გადახვიდე ბალახზე წამოწვე. აი ამას ყველაფერს ვაკეთებთ. ელენი ატარებს კარატეს გაკვეთილს, ნატა ატარებს ხატვის გაკვეთილს, არის სპორტი, მუსიკა. ეს ევროპულ ქალაქებში არის ყოველდღიური ცხოვრება. ეს უნდა იქცეს ამათ. ჩვენ ამით ვიცავთ ჩვენ პარკს. ეს არის რაღაცა მხიარულება, არ არის დაბუღმელი სახეები, ვიფიქრო ასეთ აქციებს ვერ უფრო მეტი მნიშვნელობა აქვს და ფასეულობა აქვს. ხელისუფლებას უნდა რომ მას პარტიებს უნდათ რომ პარტიებს შემდეგში ისინი აერჩიონ პარლამენტში, ასე რომ მიაქციონ ხალხის მასშტაბებად, რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება, ვით უფრო მეტი ზეგავლენა იქნება ასეთ შემთხვევაში ხელისუფლებაზე. ადამიანები როლის ფიქრობენ არავითარ ასეთ მსგავს საქმიანობას, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. მაინც ყველაფერი ისე მოხდება, როგორც რაც ბურჟუას უნდა. მე ვფიქრობ, რომ ისინი ძალიან ცდები. არა, მეც ის გაიშარა.